სამოცი გარდაცვლილი და 2571 ახალი შემთხვევა ასეთია კორონავირუსის განახლებული სტატისტიკა. ამ ეტაპზე მძიმე 1512 პაციენტია. ციციშვილის კლინიკაში 100-მდე COVID ინფიცირებული პაციენტი მკურნალობს. ექიმის ინფორმაციით, ინფიცირებული ბავშვების მშობლები ძირითად შემთხვევაში არავაქცინირებულები არიან. მხოლოდ ერთი პაციენტი რჩება მარტივ სუნთქვაზე, იქაც პარამეტრების შემცირებას ვცდილობთ და გამოგვდის ჩვენი აზრით და ამ კუთხითაც დადებითი მიმართულებით შეიძლება ვთქვათ რომ არის შეცვლილი მდგომარეობა. Ეხლა ამ ეტაპზე 100-მდე პაციენტი მკურნალობს კლინიკაში. Ერთი საკითხი რასაც მინდა რომ გავამახვილო ყურადღება, სამწუხაროდ ამ პაციენტების მშობლებიდან მხოლოდ ერთი არის ვაქცინირებული. დანარჩენი მშობლები არის არავაქცინირებული და გადადების 99% სამწუხაროდ ასევე მშობლისგან არის ბავშვზე. Ასე რომ კიდევ ერთხელ მინდა ყველას ვთხოვო გაიგეთონ ვაქცინაცია, იმისთვის რომ დაიცვან თავის შვილები. 7 სექტემბრის მონაცემებით ქვეყანაში 27001 აცრა ჩატარდა. ჯანდაცვის მინისტრის თქმით, ბოლო დღეებში ინფიცირების შემთხვევების კლების ტენდენცია შეინიშნება, რამაც ჰოსპიტალურ სექტორზე ზეწოლის შემსუბუქება გამოიწვია, თუმცა მინისტრი განმარტავს, რომ შემცირებულია ვაქცინის პირველად დოზებზე რეგისტრაციის მაჩვენებელიც, განსაკუთრებით 60 წელს ზევით ასაკობრივ მოქალაქეებში. მინისტრმა მოქალაქეებს იმუნიზაცია ისკენ კიდევ ერთხელ მოუწოდა და აღნიშნა რომ საქართველოს 11 სექტემბერს წითელი ჯვრისგან 100000 დოზა Sinopharm-ს მიიღებს. თალსახად გამოიკვეთა საკმაოდ ცუდი მაჩვენებლები და ეს გახლავთ შემდეგი რომ ჩვენ ლეტალობის მაჩვენებელი განსაკუთრებით მაღალი გვაქვს 80 წლის და 70 წლის ზევით მოქალაქეებში, ასევე ავადობის მაჩვენებელი მაღალი გვაქვს და ჰოსპიტალიზაციის მაჩვენებელი 60 წელს ზევით მოქალაქეებში და როდესაც ეს მონაცემები ჩვენ შევადარეთ ვაქცინაციის პროპორციას და ასევე ვაქცინირებულ მოქალაქეებში ავადობის მაჩვენებელს და ჰოსპიტალიზაციის მაჩვენებელს გამოიკვეთა რომ ძალიან დაბალი არის ჩვენი მოქალაქეების აქტივობა 60 წელს ზევით და მნიშვნელოვანი არის რომ საბჭომ იმშელოს ყველა იმ მნიშვნელოვან აქტივობაზე და იმ მნიშვნელოვან წამახალისებელ ღონისძიებებზე რომელიც გააქტიურებს ჩვენი მოქალაქეების იმუნ ჯგუფს, სადაც ჩვენ გვაქვს ყველაზე მაღალი რისკები. ქვეყანაში არსებულ ეპიდემიოლოგიურ მდგომარეობაზე და ვაქცინაციის პროცესზე დღეს იმუნიზაციის საბჭოს ხდომაზე იმსჯელეს. ერთ-ერთი მთავარი საკითხი 12 წელს ზემოთ ბავშვების ვაქცინაციის საკითხი იყო. პედიატრი თეიმურაზ მიქელაძე განსაკუთრებულ რისკ ჯგუფში შემავალი ბავშვების მშობლებს მიმართავს და ამბობს, რომ ამ კატეგორიაში შემავალი მოზარდების აცრა აუცილებელია. ჩემი მიმართით რამოდენიმე ბავშვი დღესაც კი არის აიცრა. საქართველოში რამ ერთეული შემთხვევები ეს იყო განსაკუთრებით ქრონიკული დაავადებები და სწორედ ამ ბავშვებისთვისაც აუცილებელი იყო ეს ვაქცინაცია მათ აბსოლუტურად არანაირი გართულების გარეშე ნორმალურად გადაიტანეს. რეკომენდაციაც იქნება რომ განსაკუთრებული რისკი ჯგუფის მქონე ბავშვებს უნდა ჩაუტარდეს ვაქცინაცია. რაც შეეხება ჯანმრთელ ბავშვებს, რომელსაც არანაირი პათოლოგია არ აქვს, რისკ ჯგუფის არ მქონე ბავშვებთან არ არის აუცილებელი რომ მაქსიმალურად ჯობია ეს ვაქცინები ჯერ გამოვიყენოთ იმ მოწყვლადი მოსახლეობისთვისაც, რომლისთვისაც კორონავირუსული ინფექცია შეიძლება ლეტალობით დასრულდეს. ჯანდაცვის მინისტრმა დღეს კორონავირუსის ახალ მიუშტამის შესახები საუბრა და თქვა, რომ ქვეყანა მზად უნდა იყოს ვირუსის ყველა ახალი ვარიანტისთვის. ეკატერინე ტიკარაძის განმარტებით მიმდინარეობს დაკვირვება გავრცელების რა ტიპი და ინტენსივობა ახასიათებს ახალ შტამს და განსაკუთრებით რომელ ასაკობრივ ჯგუფს უქმნის საფრთხეს. ვირუსთან მიმართებაში ჯერჯერობით სრული ინფორმაცია არ გვაქვს, არამხოლოდ ჩვენ, არამედ მსოფლიოს ყველანი ვაკვირდებით თუ როგორი იქნება მისი ქცევა, დამატებით ინფორმაციას მას შემდეგ რაც უფრო მეტი დეტალი გვეცოდინება ჩვენი კოლეგებისგან უცხოეთის კლინიკებში არსებული რთული მდგომარეობის ფონზე ჯანდაცვის მინისტრს დღეს კითხვა COVID კლინიკებში ექიმების, ექთნებისა და სანიტრების არათანაბარ ანაზღაურებაზეც დაუსვეს. მინისტრი ამბობს, რომ შრომის ინსპექცია ამ ეტაპზე ორ კლინიკაში დაფიქსირებულ შემთხვევებს სწავლობს. ტიკარაძის თქმით, შრომის ინსპექციამ სულ 111 კლინიკის შემთხვევა უნდა შეისწავლოს და დისბალანსის დამტკიცების შემთხვევაში დაზარალებულ მედპერსონალს დანაკლისია უნაზღაურდებათ. ექიმების, ექთნების და სანიტრების არათანაბარ
ჩვენაბარ ანაზღაურების გადანაწილებასთან დაკავშირებით, შრომითი ინსპექცია სწავლობს დღესდღეობით კონკრეტულად ორი კლინიკის შემთხვევას, საიდანაც არის შემოსული განცხადება. დამატებითი 111 კლინიკის შემთხვევებსაც შრომის ინსპექცია შეისწავლის, გასცემს ის შესაბამის რეკომენდაციას, თუ როგორი ჩანაწერი უნდა გაკეთდეს იმისათვის, რომ სრულად იყოს დაცული როგორც ანაზღაურების კომპონენტი, ასევე დამატებით იმ დანამატის ჭრილი, რომელსაც სახელმწიფო ყოველთვიურად ურიცხავს კლინიკებს, და შესაბამისად მე დარწმუნებული ვარ, რომ მოხდება ასევე უკანა რიცხვით იმ ზარალის ანაზღაურება, რომელიც დღესდღეობით მიყენებული არის სამედიცინო პერსონალის მიმართ. ეს არის, რა თქმა უნდა, ძალიან დაბალი ზღვარი და ეს თითქმის უტოლდება დანაშაულს. ქვეყანაში COVID-19 პანდემიის გავრცელებიდან დღემდე გამოვლენილი დადასტურებული შემთხვევების საერთო რაოდენობა 560.493 შეადგენს. პანდემიის გავრცელებიდან დღემდე ვირუს ჯამში 7.977 ადამიანი ემსხვერპლა.